21 თებერვალს გიდების საერთაშორისო დღეა. ამ პროფესიამ განსაკუთრებული დატვირთვა ქვეყანაში ტურიზმის განვითარებასთან ერთად შეიძინა. გიდებს საქართველოს მასპინძლებსაც უწოდებენ, რადგან სწორედ ისინი აცნობენ ვიზიტორებს ჩვენი ქვეყნის ტრადიციებს, კულტურასა და ღირსშესანიშნაობებს. საქართველო გიდების საერთაშორისო დღის აღნიშვნის ტრადიციას 2010 წლიდან შეუერთდა. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს გიდს. ზოგადად როგორ გაგაცნობს იქაურობას, როგორ მოგიყვება ისტორიას, იმიტომ რომ ეს ისტორია ინდივიდუალურია ადამიანისთვის, რომ აღიქვავს, მიაქვს ეს მთელი ცხოვრება რჩება ის მონაყოლი, ხო? აუცილებლად უნდა შეექმნას შთაბეჭდილება, სად იყო, ვისთან იყო, რა მოისმინა, რა ისტორიული ამბებთან მქონდა შეხება. თანაც ჩვენთან რომ იტყვენ კომპლექსურია ეს ყველაფერი, არის ისტორიულიც, არის მსახიობის მუზეუმიც, ხელოვნებასთან კავშირში, ისტორიასთან კავშირში. ასე რომ გიდს უმნიშვნელოვანესი როლი ენიჭება ზოგადად ჩვენთან და საერთოდ ალბათ ყველგან, რა თქმა უნდა. ჩვენს თავზეც ხომ გამოგვიცდია, ჩვენ ხომ ყოფილვართ სხვა მუზეუმებში და ვიღაცა ძალიან დაგვამახსოვრდა და ვიღაცა ისე რა, ან საყვედური გამოგვითქვავს და ჩვენ მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ საუკეთესო წაიღონ ჩვენგან და ძალიან კარგი შთაბეჭდილებებით დარჩნენ. ყველა ვცდილობთ, რა თქმა უნდა, ჩვენი გუნდი ამაზეა ორიენტირებული.